ყველაფერი დაიწყო იდეით, როდესაც მეგობრებმა გადავწყვიტეთ შევექმნა ავტორული ფირმა და გვეკეთებინა საქმე, რომელიც გვიყვარდა. მაშინ არც ის რესურსებზე და მასშტაბებზე ვფიქრობდით. მთავარი იყო, რომ გქონდა ცოდნა, სურვილი და მიზანი გვეკეთებინა რაიმე მნიშვნელოვანი. ბიზნესის დაწყება ყოველთვის დიდ რისკთან არის დაკავშირებული. 2000 წელს ეს განსაკუთრებით თამამი ნაბიჯი იყო. ფინანსური რესურსები არ ქონდა, მაგრამ ქონდა ცოდნა, პროფესიონალიზმი და შეუპოვრობა. მიუხედავად იმისა, რომ მე არ ყოფილვარ ამ ამბების თანამონაწილე, ზუსტად ვიცი როგორი იყო პირველი ოფისი, პატარა ოთახი ელბაქიძეზე, სადაც გაჩნდა იდეები, ჩამოყალიბდა ხედვა და აქედან იწყება ვიდეოს ამბავი. 2009 წელი გარდამტეხი აღმოჩნდა ჩვენი გუნდისთვის. ამ წელს ჩვენი კომპანია გახდა ვიდეოს გლობალური ქსელის წევრი. ეს იყო დიდი პასუხისმგებლობა, რომ ვიდეოს მაღალი სტანდარტი დაგვემკვიდრებინა. ვფიქრობ, ამ პასუხისმგებლობას წარმატებით გავართვით თავი. ბაზარზე გამოჩენიდან ძალიან მალე ვიდეომ შეძლო დამკვიდრებულიყო აუდიტის, ბიზნეს პროცესებისა და აუთსორსინგის, საგადასახადო, იურიდიული და სხვა საკონსულტაციო მომსახურების წამყვან პროვაიდერად საქართველოში. კომპანიის ზრდამ და ინოვაციურმა ხედვამ ახალი მიმართულებების შექმნა განაპირობა. ვიდეო დიჯიტალი, რომელიც კლიენტებს მრავალფეროვან ტექნოლოგიურ გადაწყვეტილებებს თავაზობს, და ვიდეო აკადემია, ტრეინინგებისა და პროფესიული განვითარების პლატფორმა, რომელიც აძლიერებს კომპანიებსა და ინდივიდებს. დღეს ვიდეო საქართველოს ჰყავს უპრეცედენტო რაოდენობის პარტნიორი და მრავალრიცხოვანი პროფესიონალთა გუნდი, რაც ქართულ ბაზარზე უნიკალური მოვლენაა. ეს ძალა გვაძლევს საშუალებას ვიყოთ არა მხოლოდ ხარისხიანი მომსახურების პროვაიდერი, არამედ ნამდვილი ბიზნეს პარტნიორი, რომელიც კომპანიებს ზრდასა და ინოვაციაში უჭერს მხარს. ჩვენი კომპანიის ისტორია მუდმივ აღმასვლაზეა დაფუძნებული. 2016 წლისთვის წარმოდგენილი ვიყავით პირველ სამ საუკეთესო კომპანიას შორის. 2023 წლის შედეგების მიხედვით ვიდეო საქართველო ავტორულ და საკონსულტაციო ბაზარზე წარმოდგენილი როგორც პირველი კომპანია. ჩვენ მნიშვნელოვანი წვლილი შევიტანეთ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში. მუშაობდით კანონმდებლობასა და რეგულაციებზე. მონაწილეობა მივიღეთ ფართომასშტაბიან სახელმწიფო პროექტებში და განვავითარეთ ბიზნესს. თუ დასაწყისში ძალიან ცოტა მიცოდა ჩვენ შესახებ, დღეს ვიდეო იცის ყველამ, ვინც საქართველოში ბიზნესით არის დაკავებული. ჩვენი მთავარი ღირებულება ადამიანები არიან. 11 პარტნიორი და 250-ზე მეტი თანამშრომელი. და თუ მკითხავთ რა არის ჩვენი მთავარი მიღწევა, გიპასუხებთ: ის, რომ დღეს 25 წლის შემდეგაც ისევ ისეთი ენთუზიაზმით ვაკეთებთ საქმეს, როგორც პირველ დღეს. ამ ენთუზიაზმით ვაგრძელებთ გზას კიდევ უფრო ძლიერი და მრავალფეროვანი მომავლისკენ. ვიდეოს 25 წელი არის ადამიანური ძალის, ინოვაციისა და წარმატების შთამაგონებელი ამბავი.